მინდა რომ ერიდოთ ესა ბუნებრივი ტიხრის გაჩენას. და რა არის ბუნებრივი ტიხარი? აყვავდა აკაცია, კი ბატონო გამოვწურე თაფლი ყველაფერი, მაგრამ აკაციის შემდეგ მოდის წაბლის ყვავილობა, ხო? აი წაბლიც რო აყვავდა, ხო? იმასაც ხო უნდა ათვისება, მაგრამ არ გამოყო წაბლი რა იმ წელიწადს, რო არ გამოყო წაბლი დედამ ასე თუ ისე შედარებით შეაჩერა კვერცხისდება და იქ გაჩერდა, სადაც იყო ბარტყი, გაიგე და ამის გვერდზე ხვალი თაფლიანი ჩა ისა ცარიელი ჩარჩა, რომელიც გათვლილი იყო, რომ დედას უნდა კვერცხი დაედო და მაგრამ აღარ ადებს, იმიტომ რომ ღალა აღარ არის ბუნებაში და ფუტკარი არის მბრძანებელი, არ გეგონოთ, რომ დედა მბრძანებელი ოჯახში. და უცბად 10 დღის შემდეგ აყვავდა ეს პარცეტი ან რაიმე ნათესი, სამ და ფუტკარი წავიდა სამუშაოდ. დედამ უნდა განაახლოს კვერცხისდება, მაგრამ აქ ხო აი აქამდე მოიტანა რაღაცა ნარჩენი თაფლი და ბუნებრივი ტიხარი გააკეთა. სულ თაფლიანი ჩარჩოა. ბუნებრივი ტიხრი შეიძლება დარჩა ბარტყიანი ჩარჩოები, ფუტკარიც არის, რა თქმა უნდა. ამის შექით აღარ ვითარდება ოჯახი, იმიტომ რომ არ იყო ბუნებაში ღალა. არ იყო ნექტრის შემოტანა, არ იყო ძის გამოყოფა და ამან შეაფერხა დედის კვერცხის დებლობა. ეხლა რას ვაკეთებ? და გაჩნდა უცბად ღალა. რო გაჩნდა უცბად ღალა, დაიწყო ისე დედამ ამოქმედება და გადმოძვრა. აქეთ გადმოცურა და აქ დააგრძელა. ძალიან ბევრი მეფუტკრებში გამიდია ესეთი საყვედური კაცო, რა მოხდა ჩვენ ოჯახში? იქითაც კვერცხი, აქეთკენ კვერცხი გადმოვიდა. ეს ფუტკები გადმოუყვებიან აქეთ, გაიგე უკვე და ისეთნაირად არის, ხანდახა ბუდეს აქეთ მოიცხობენ ხოლმე, უკვე გამიგე ესენი. მაგრამ ეს აი ეს ყველაფერი გააკეთა შუა ტიხარმა. აი ეს ტიხარი შეუწყობს ხეს, რომ აი ამ ოჯახში არსებულმა ფუტკარმა თავი ერთად მოიყაროს. აქეთ კი გაფანტული კი არის, გაიგე? და ამიტომ ოჯახი ძალიან კარგად შეხვდება დაზამთრებას. ეს დავიმახსოვრეთ. ესე იგი, შუაში თუ იქნება თაფლიანი ჩარჩო, მაგრამ აქეთაც იქნება ბარტყი და იქითაც იქნება ბარტყი, ეს ხელს შეუშლის ფუტკრების ერთად თავმოყრას, გაიგე? და ამიტომ ის თაფლიანი ამოიღედა პირველ ჩარჩოთ აქციეთ თქვენ სამუშაო ადგილიდან, ან სულ ბოლოში გადაიტანეთ, მნიშვნელობა არ აქვს და ფუტკრები უკვე ერთმანეთთან კონტაქტურად კონტაქტში იქნებენ და ოჯახები კარგად გამიტანენ. ნოემბერია, შევავიწრო ვერ ბუდე. ბუდის შევიწროება ეს აუცილებელი ელემენტია იმისათვის, რომ ჩვენ ფუტკარი კარგად გამოვაზამთროთ. მაგრამ ამას წინ უნდა უძღოდეს მთელი წლის მუშაობა, რომ ჩვენ კარგად გამოვაზამთროთ, გამიგეთ? მაგრამ დაუშვათ, ჩვენ კარგად გამოვაზამთროთ. ეხლა დადგება სექტემბერი წავიდა, ოქტომბერი წავიდა, ნოემბრიდან იწყება გუნდში ხო ყოფნა. ნოემბერი, დეკემბერი, იანვარი, თებერვალში კი შევეპაროთ სკას რა, იანვრის თვეში, დეკემბრის ბოლოში და გადავწიოთ საფარი ტილო. ნუ გეშინიათ, ფუტკარი არის არა აქტიურ მდგომარეობაში, გუნდში არიან. ძალიან ბევრჯერ აი ფუტკარი თქვენ ვერ უნდა დაინახოთ, ცოცხლები არიან თუ არა. ამისათვის ადეგდა სული ჩაბერეთ რა სკაში და იქიდან ხმაურის რომ გაიგებთ, ესე იგი ცოცხლები არიან. რატომ? იმიტომ რომ ფუტკარი ხო ზეით არ იჯდება, ფუტკარი ყოველთვის გუნდში. ნელ-ნელა რო ჩამს, ხო იანვარი, თებერვალი, მარტში უნდა ამოვიდეს ხო ზეით. ესე იგი ქვეით არის მოცემული, ესე იგი ძალიან კარგი მდგომარეობა. მაგრამ ბოლო ჩარჩო ტიხარ წინ რო უყურებთ, ხედავთ რომ ცარიელია ის ჩარჩო. კი არის ბუნდის შიგნით მოქცეული, მაგრამ ცარიელია. რატოა ცარიელი? იმიტომ რომ დეკემბრამდე, იანვარში, ნოემბერში, დეკემბერში, იანვარში დაუშვათ რა, დააკლდა ფუტკრის რაოდენობა, ფიზიოლოგიურად გაჩნდა. იქ ხო შეყვა ოქტომბრის თაობაც, დაუშვათ სექტემბრის ბოლოს გაჩენილი თაობაც. იმათ უკვე მაშინ მოუვიდათ სიკვდილიანობის და ესე იგი ფიზიოლოგიური ცვეთის შედეგად სიკვდილი, ხო? დააკლდათ აგექით და ეს ჩარჩო ამოიღეთ ტიხარი. ეს სარიელი ჩარჩო უფუტკრო რო არის დარჩენილი. რატო დაჯდება თუ ტყვიანი ფუტკარია უფუტკროზე? როცა შიგნით არის თელი ამბავი, შიგნით არის დედაც, ფუტკარი გუნდის ჩიგარი, ხო? ისინი ტიხარი გადაინაცვლეს, იმანდა უფრო კაი გუნდი შეკრეს. ამოიღეთ ეს ჩარჩო და ტიხარი გასიეთ და უკან გადმოიტანეთ ის ჩარჩო. ამით რა გააკეთეთ? ბუდე კიდევ შევავიწროვეთ. არი ფიქრო, რომ ერთხელ შეავიწროვეთ ბუდეს, ის იქნება საკმარისი. ანდა ყველა ზედმეტი გაცვეთილი ფუტკარი ამ შევიწროვებით მე როგორც ახლა აგიხსენით, ამით მოვითავეთ ეს საკმე. ეგრე არ არის. კიდე მოხდება ეგეთი შევიწროვა. ამას რატო ვაკეთებ? ყველაზე საშიში დრო ფუტკრის გაციებისა. არა დეკემბერი იყო, არამედ თებერვალ-მარტია. იმიტომ რომ თებერვალში და ზოგჯერ ზოგიერთ კლიმატურ ზონაში დედა ფუტკარი წყებს კვერცხის დებას.
სადიც წებს დედაკვერცხის დებას ნაპირებში არასოდეს, სადაბა ცენტრში, რატო ცენტრში? იმიტომ რომ ცენტრში არის პირობები ბარტყის ტემპერატურული რეჟიმისა, რომ განვითარდეს. ისინი ყოველთვის 32 გრადუსს ინარჩუნებენ გუნდში მყოფ არეში ტემპერატურას გამიგეთ და ამიტომ ფუტკარი როდესაც იმას დებს, რა ქვია, კვერს, იქვე მომვლელი ფუტკრებიც არიან. ეხლა დაიშმება კითხვა. კი, მაგრამ რაღა დროს სექტემბერი, რამდენი 18 დღე გაიარა, ციძაფუტკარი ხო 18 დღე ცოცხლობს? ხო ვიცით არა, 18 დღე. 18 დღის შემდეგ ის მოღალეში გადავიდა. დიდი ხანი უკვე, სამი თვეა უკვე დედა გადასულია, დედა მეთქი მუშა ფუტკარი, გადასულია მოღალე ფუტკრის აიმაში სტადიაში, ხო სწორია? ძიძა აღარ არის. აბა ბარტყს როგორ უვლის ეს ფუტკარი? ეს ხომ მოღალე ფუტკრის საქმე არ არის, ეს არის ძიძა ფუტკრის საქმე. დავიმახსოვროთ, ის ფუტკრები, რომლებიც დაიბადნენ შემოდგომაზე და ბარტყი არ ყოფილა, რომ ის მოევლო და თავისი ფუნქცია შესრულებინათ, ბუნება უნახავს ამ ფუნქციას, აი ამ მომენტში გამოსაგანებლად. მართალი ისეთი ტემპი და სიძლიერით არა, როგორც გაზაფხულზე დაბადებულს, არა? და აი ზუსტად ის ფუტკარი, რომელიც მომვლელი ფუტკრები, ძიძა ფუტკრები იყვნენ და ძიძაობის ფუნქცია არ შეუსრულებიათ, აი ამათ ევალდებულებათ, რომ გააკეთონ აი საქმე, რაც ახალ დაბადებულმა უნდა გააკეთოს და მოუაროს ფუტკას. და ამიტომ პატარ-პატარ, რატო დიცვე დადებ, ჯერ ერთი რომ მომვლელი ფუტკარი იმდენი აღარ არის, რომ მოუაროს, მეორე ისეთი თვითონ მოღალე ფუტკარი იმდენი არ არის, რომ ტემპერატურა გაუთქოს და დიდი ფართობზე კვეცხი დაადებინოს. მარტის თვე რო დადგება და უკვე თებერვალში უკვე კვეცხდება მოიმატებს, როდესაც ნახავ ტიხრის წინ ჩარჩოზე, შეიმდა მხარეს რომ ამოვლენ ფუტკრები, არა? და ჯერ არ გადასულან აქეთა მხარეს, ან ჯერ არ ასულან ტიხაზე, უფრო კაია თუ ამდენს მოუსწრებთ, რა? გაწიეთ ეხლა უკვე ეს ჩარჩო, უკანასკნელი ჩარჩო გაწიეთ თავის ტიხრიანად. და ტიხას გარეთ ხო გაქვს შენახული რაღაც 2-3 ჩარჩო? არა გაქვს, ოთახში ხო გაქვს შენახული? კარგი, აშენებული ჩარჩო მოიტანე და დაუდგი ბარტყიან ჩარჩოს გვერდზე. ესე იგი, ფუტკარის საჭიროებს გააფართოებას. ამიტომ დროზე თუ არ გააფართოვეთ, ბუდი თანდათან აფართოვეთ და 10 ჩარჩოზე რომ იბა ბარტყი და 9 ჩარჩოზე აუცილებლად არ მიაქციოთ ყურადღება, რომ ჯერ 12-ზე არ არისო, მაშინვე უნდა დაადგათ საკუჭნაო, რომ ფუტკას მისცეთ მოქმედების არეალი, ანდა მაშინვე დაადგით მეორე კორპუსი, ქვეიდან ორი ჩარჩო აიტანეთ ზევი თავის ბარტყიანა ფუტკრიანა, შუაში დაადგით, აქეთ კი დაუწყეთ იმათ ან ასაშენებელი ჩარჩოები, ქვევით კი აშენებულები ჩაუწყეთ. რატო უნდა ჩაუწყო ქვევით? რომ დედა გამოვიდეს და კვესხდება გააგრძელოს და იქ ზედმეტი ხელოვნური ფიჭა რომ ისე ბუდეში დაგინგრეს ფუტკარი, თუ არა აქ იმდენი მარაგი სამშენებლო.